საქართველოს უბედურება ის არის, რომ იგი შიმშილობს და ამ შიმშილობაში, სულიერი შიმშილობის გამო იგი ისე გარდაიცვლება, რომ აღმოჩნდება ჯოჯოხეთში. ჩვენ რო ვიბადებით, ფიზიკურ შიმშილობას მომენტალურად ვიკმაყოფილებთ, ინსტინქტები მუშაობს, გვივლიან, გვეხმარებიან მშობლები, წინაპრები და ვინც არის, გვხვდება ოჯახის წევრები, მაგრამ სულიერ საკვებს არავინ არ გვაძლევს ჩვენ. სულიერი საკვების მომცემი არ არის ადამიანი. სულიერი საკვების მომცემი თავად ღმერთია. და სწორედ იმან დაგვიდო აი ეს წერილი მისი და მისი სიტყვები მართლაც ის არის, ხომ, სულიერი საკვები არის. აქ ლოცვაში მეექვსე თავი მათესთან არის ესეთი მუხლიც, პური ჩვენი არსობისა მოგვეც ჩვენ დღეს. მატერიალურ პურზე კი არა იმ ადამიანს აქ ლაპარაკი მოიაზრება, ეს უფრო ფართო ცნება აქ. ხო, ამ მატერიალურ პურს შეჭამა მაინც მოკვდები. ყოველდღიური ნახეთ საკვები ჩვენი სულიერი, საღვთო წერილი ღმერთი რო გველაპარაკება. ხო, ხე პური ჩვენი არსობისა მოგვეც ჩვენ დღეს და ნუ შეგვიხან ჩვენ განსაცდელში. არამედ გვიხსენ ჩვენ ბოროტისაგან. ნახეთ, განსაცდელში შეყვან და ბოროტი სატანაა. აგვარიდე ეს, ვთქვათ, მაცდუნებელი. ეს ორი მუხლი ძალიან ძლიერი არის, ხო? მეექვსე თავი მათესთან ეს მამაო ჩვენო. ეს კი არის დატანებული მანდ, მაგრამ რო კითხულობთ, რა ვიცი ახლა, თუ ამაზე არ დაფიქრდა ადამიანი და გარკვეული წარმოდგენები არ შეიქმნა რეალური, ისე მისი სულიერის და გამოვრიცხოთ. ხედავთ? ფიზიკურ შიმშილობას ადამიანი ყველანაირად ცდილობს ეს დაიკმაყოფილოს და თუ ადგილზე არა სადღაც გაიქცევა. და მაინც დანაყრდება და ამ სულიერ შიმშილობას მოთხოვნილება არა გაქვთ სულიერი შიმშილის? იმიტომ რომ მკვდარია ადამიანი. როცა მკვდარია ადამიანი, მას ფიზიოლოგიური საჭმელიც არ ჭირდება, ხომ? სულიერად მკვდარ ადამიანს სულიერი საკვები არ ჭირდება. მხოლოდ გაცოცხლებულს ჭირდება სულიერი საკვები და როცა ადამიანი ქრისტეში იბადება, აი იმას აქვს მოთხოვნილება სულიერი საკვების. და ეს მამაო ჩვენოს ლოცვა სწორედ ეხება ახალდაბადებულ ადამიანს. რო ვართ ისევ ამ ქვეყანაში და ღმერთო არ შეგვიყვანო განსაცდელში და პური ჩვენი არსობისა მოგვეც ჩვენ. პური სწორედ არსობის არის ღვთის სიტყვა. ასევე წყალი, სიმბოლო ბიბლიაში წყალი ღმერთის სიტყვისა, საღვთო წერილის სახით. აი ამ შიმშილობას ადამიანი ვერ გრძნობს, იმიტომ რომ მკვდარია. აი მიცვალებულს შია? მიცვალებული ჭურჭელში და შია იმას? ვერ გრძნობს, იქ სხეული დევს. ასევე ჩვენ სხეულში მკვდრად რო დავიბადეთ, ვერ ვგრძნობთ მოთხოვნილებას სულიერი საკვების, იმიტომ რომ სული დაშორებულია ღმერთს და სული მკვდარია ბრჭყალებში. აღდგომის მთელი არსი იმაში მდგომარეობს, რომ იესომ უნდა აიღოს ეს თავის თავზე, რისი მეშვეობითაც ჩვენ მოკვდით ცოდვის გამო, ღმერთს დავშორდით და ჯვარზე უნდა გაიტანოს, რათა ჩვენ გავცოცხლდეთ და იგი აღმდგარი იესო, როცა მოდის გვეუბნება, ვინც ჩემში, აი ჩემში, ესე იგი, კვდება, ჩემშივე ცოცხლდება. მაშინ როგორ უნდა მოკვდეთ? ჩვენ რწმენით ვატანთ ჩვენ ცოდვილ ბუნებას, მას მერე როცა ვაღიარებთ ჩემ ცოდვილობას. და აი ეგ არის უდიდესი სასწაულია ქრისტიანობაში. არც ერთ რელიგიურ წიგნებში სასწაულები არ ხდება. არანაირი სასწაული არ არის ყურანში, მუსულმანებთან სასწაულები არ არის. არც ინდუისტებთან არ არის სასწაულები. ეგ ამ მკითხაობა დაშვებულია და რაღაც, მაგრამ აი ეს სასწაულები გამორიცხულია. ყურანში ვერ ნახავთ თქვენ სასწაულს ახდენდეს მუჰამედი. ხო, მით უმეტეს ფილოსოფიური ლიტერატურაც გამორიცხავს სასწაულებს. და სასწაული არის ზე რეალობიდან შემოსვლა ღმერთისა, სხვას არ შეუძლია ეგა, ვერც ადამიანი ვერ შემოვა ზე რეალობიდან აქ. იქ გადავიდნენ საიქიოში და არ შემოდიან. მხოლოდ ღმერთს აქვს ეს მისია ყველაფერი და სწორედ აი ამ სამყაროში იგი ადამიანური ფორმით, განსხეულებით შემოვიდა. რათა ჩვენ მასთან მივეყვანეთ იმ სასწაულით, რომელსაც ქვია ცოდვის აღება და რისხვის დატეხვა მამისა ძეზე,। და აქ თავმოყრილია ყველა ის ადამიანი, ვინც რწმენით გააიგივებს თავის თავს იესოსთან და გაატანს ცოდვილ ბუნებას. შენ თუ დარჩი ცოდვაში, გამოუსყიდველი ხარ. იესო ქრისტე უცოდველია, მაგან უნდა აიღოს ეს. ეგ არის უცნაური. ამ ერთ ადამიანს ეგ არ შეუძლია, იმიტომ ღმერთი როგორ მოხვდა, რომ ადამიანიდან მოყოლებული ბოლო ადამიანამდე ვინც დაიბადება, ყველა თავმოყრილია იესო ქრისტეში თავისი ცოდვილი ბუნებით და ვინც ამას შეგნებით აღიარებს, აი ამას რისხვა აცდა. თუ ჩვენც ვაღიარებთ ამას და იესო ქრისტეს გავატანებთ ჩვენი ცოდვილი ბუნება, რომ ვაღიარებთ, რომ ცოდვილი ბუნება და გვიშველე, აი ჩვენ რისხვა გვაცდა და ამის მერე ქრისტეში ვიბადებით. ქრისტეში დაბადებული ყველა ახალი ქმნილებაა. ქრისტეში დაბადებული ყველა ახალ ქმნილებას შიმშილი აქვს სულიერი და მოთხოვნილება აქვს, აი ამ ეგ იყო. ისე რაც მე ამასთან უკვე ესე ასეთ დონეზე მივედი, მე ვერ დავასახელებ დღეს, რომ ამაზე არ მეფიქროს, ამაზე არ, მოკლედ წიგნი, აი ბიბლია რომ აი ვიცი რა არის, აღარ მინდა, აი ვიცი. ისე ხო მე მართლა ზეპირად ვიცი ეს წიგნი და თუ ვინმეს არ უნდა ამის წაკითხვა, მე არ უნდა მინდოდეს, ხო? თუ ვიცი ყველაფერი ზეპირად ვიცი. მთელ სიუჟეტს მოგიყვებით. თავები ვიცი, მუხლები ვიცი, რამდენია, როგორ არის, სულ მაინც წლები ვიცი, მეფეები, სახელების მნიშვნელობა ვიცი 80%-ით მაინც. ესე იგი აღარ უნდა წავიკითხო? მაგრამ მოთხოვნილება რომ მაქვს, აი ეს არის და სულიერი შიმშილი. 10 წუთიანი 5 წუთიანი, როგორც ფიზიკური მოთხოვნილება გაქვს და დგები და მსიაუზმეს ჩაის ყავას მირთმევ. აღარ გინდა კაი ხანი. მერე კიდე გაქვს მოთხოვნილება კიდე დღეში ორჯერ, ერთხელ, სამჯერ. არ იყოს არ, მაგრამ მოთხოვნილება გაქვს. ფიზიკური საკვების მოთხოვნილება გვაქვს? იმიტომ რომ ჩვენ ფიზიკური სხეულით დავდივართ, აი სულიერი საძნო არ არის ლობიო. არ არის სულიერი საძნო საცივი. ხორციელია. ჩვენ ხო სინთეზი ვართ სხეულისა და სულისა. სული მკვდარია, ის ლობიოთი ვერ გააღორწინებ. ვერც გოჭის ხორცით. ვერც კომბოსტოთი და ფხალი და რაც გინდა ჭამეთ ეგ. გამორიცხულია თქვენ სხეული მაინც დალპება. აზრი არ აქვს ვეგეტარიანი ხარ თუ არა ვეგეტარიანი. აზრი არ აქვს, ხრწნადი ხარ, მოკვდები. ვერ გაიხანძილებ სიცოცხლეს, ეგ არავინ არ თქვას. მაინც თქვენი სხეული რომ მოსავთ და კვებავთ, ლპება დღითი დღე. იხრწნება და მერე მიწად უნდა იქცეს. აი ამ სხეულს რაღაც დანიშნულება უნდა ქონდეს. და აგერ ბიბლია გვეუბნება, რომ ეს არის ჭურჭელი სულისა, სადაც ეს ღმერთმა შეიყვანა და ინდივიდუალობა მოგვანიჭა, ხოლო ღმერთზე დამოკიდებული ვართ. გაწდა რა კავშირი მოკვდა ჩვენი, კი არ გაქრა. და ვართ ესე რა მიძინებული, კომაშია ჩვენი სული. აი იესო ქრისტემ ეს გააკეთა, დიდი ქირურგიული ოპერაცია დაჭირდა ამას და რწმენით მე ამას ვიღებ და ვცოცხლდები ქრისტეში და როგორც ფიზიკური საკვები მჭირდება მე და თანდათან ვაკვირდებით, რომ ფიზიკური საჭმელის მოთხოვნილება მცირდება, არ ქრება, მცირდება. აღარა ვარ პრეტენზიული, ეს მინდა, ის მინდა, როცა ადრე ვიყავი. მთავარია საკვები იყოს ახლა. და ისეთი რა, ჰიგიენური და რაღაც ამ და მნიშვნელობა არ აქვს. მაგრამ ძლიერდება სულიერი საკვების მოთხოვნილება. სულიერი საკვები კი მარკეტში არ იყიდება. სულიერი საკვებს არ ჭირდება მიწის დამუშავება. სულიერი საკვები თითოეულ ჩვენთაგან არის საფრთხო წელის მეშვეობით და თუ ეს მოთხოვნილება არ გაქვთ, თქვენ სულიერად ისე მკვდარი ხართ. აი ეს არის კრიტერიუმი თქვენში შეამოწმოთ, გაქვთ მოთხოვნილება სულიერი საკვებისა? ესე იგი რა იგულისხმება ამ საკვების რა ფორმით? შეიძლება წიგნი წაიკითხოთ, შეიძლება მოусმინოთ ამის შესახებ, სრული გიჩდებათ. წიგნის წაკითხვისა ღმერთი რო გელაპარაკებათ, თუ ეს შესაძლებლობა არ არის ფიზიკური ნაკლოვანებების გამო, ან ვერ ხედავთ, ან რაღაცა, ამის შესახებ მოსმენა, ამაზე კითხვა. მოკლედ, დაკმაყოფილება უნდა თქვენ სულს, როცა გაცოცხლდა და ეძებთ და დაივსებით რა, მაგრათა ხართ რა ისე რა. არ ვიცი გიგრძნიათ თუ არა ეს. თქმა იმისა, რომ წავიკითხე და აღარ მინდა ვიცი, როგორ ჭამა არ გინდა? ვინ იტყვის რომ გუშინ მე ვჭამე და დღეს აღარ მინდა. მოთხოვნილება რო გაქვს? აი ესეთივე მოთხოვნილება აქვს გაღვიძებულ აღორძინებელ სულს სულიერი საკვებისა, რომლის მზარეული და რომლის მთავარი შეფპოვარი არის ღმერთი. და ის გვაძლევს თავის სიტყვით ამ საკვებს და უცნაურია ეს საკვები, უცნაურია, როგორც მაგალითად ფიზიკურად კი არ კვებავდა მარტო უდაბნოში ღმერთი მანანა რომ მოდიოდა, ხო? მანხუ რა არის ეს? ქართულად მანანა, ებრაული სიტყვა მანხუ. ზეციერი. სულიც იკვებებოდა ეს. და როგორ მოწყინდა ხალხს რა ეს. სხეული ხო მაგრად იკვებებოდა, რომ არავის ფეხი არ უსივდებოდა. ერთფეროვანი საჭმელი, ნახეთ ის ხარისხი უნდათ უფრო მაგარი. რა ჯანდაბა და ნეტა დღესაც ციდან ეს მოდიოდეს არც მარკეტში მე საჭმელად და არაფერი არ მოვიდა, ოღონდ ის მოდიოდეს იქიდან რა. ეს ციური მანანა და ესო იძახის, ეს რა არის, ეს არაფერი არის, მამებმა ხო თქვენმა მამებმა მაჭამეს დაიხოცნენ. და აი ნამდვილი სულიერი საკვები ეს არის, ნახე, ვინც ჩემთან მოვა, არასოდეს არ მოშივდება. ვინც ჩვენთან მოვა მწყურვალი, არასოდეს არ მოწყურდება. აი ამას იესო იძახის, ხო? თუ ეს ჩემი მგონელია. ხო უნდა დაფიქრდეთ ამ იმაზე, თუ ეს მარტო პოეტური რაღაც მეტამორფოზებია თუ რა ქვია მაგას მეტაფორები თუ რემინეს, ეს პოეტური რაღაც ლიცენციებია? არა, არაფერ შემთხვევაში. რეალობაა, რეალობა. და თითოეული თქვენთაგანი ხართ ტესტი. სხვამ რატო უნდა გითხრას? სხვა გეტყვის და ავარდები, აეშხები და ხათრით ეხლა შეიძლება სუფრაზე რაღაცა შეჭამოთ, მაგრამ არანაირი სურვილი არ გექნებათ მეორეთი საკვები გაიმეოროთ, რომელიც შემოგთავაზა მასპინძელმა, როცა მის სახლს სტუმრობდით. ხო, აი, გამოიტანა ეს ხო. და სულიერი საზრდო, კაცო. ერთხელ სხვამ გითხრა და იცი რა კარგია მოვისმე. წავიკითხე, იცი? და ბავშვობაში რო წაიკითხე, ან კიდე 5-10 წლის მერე, მას მერე სურვილი არ გაგჩენია? ესე იგი, მოშებული არა ხარ? სულიერი შენი არსება არ განიცდის შიმშილს ღვთის სიტყვისა, შეგონებისა და ეს სასწაული, არ ვიცი როგორ კვებავს ეს სასწაულია მართლაც. და როგორ იზრდება სულიერი ადამიანი და როგორ განახლებას განიცდის დღითი დღე ახალი ადამიანი და ძველი ადამიანი იღრწნება. პავლემ ხო თქვა? სული წმენდის მეშვეობით. და როცა არასწორი დამოკიდებულება არის და ღმერთთან და ჩვენ ვაქციეთ ზურგი და დავეცით, დავშორდით. ამას რა მოყვება თუ არა მორალური გადაგვარება, რაც სახეზია ყველგან. და მესამე ნაბიჯი არის უკვე პოლიტიკური ანარქია. აი ეს არის აღწერილი მსაჯულების იმ თავებში, რომელიც დავასახელე მე 17, მე 18, მე 19, მე 20, 21, რომელიც დავასახელე. აბა კარგად გამოიკვლიეთ, როგორ უნდა დაცემულიყო ხალხი ისე, რომ რა დღეს ჩავარდა ლევიტელები, იცით? ლევიტელი დადის და ესე იგი მოსამსახურედ დაუდგა ერთ ოჯახს, მიხას. კერპები არის იქა, იმას თავი შვილი ყავდა, მღვდლად გაწესებული და აგერ ლევიტელმა რო ჩამოიარა და სად მიხა კარი არა, მოდი აგერ ჩემთან წლიურ სარჩო საბადებელს მოგცემ, წლიურ გადასახადს მოგცემ, 10 ვერცხლი იქნება თუ სიგელ წლიური საჭმელს, მაგრამ მე მსახურე, მე საკუთარი მღვდელი მეყოლება ლევიტელი. როგორ აგავს ეს თანამედროვე პროტესტანტულ აი რაღაც ამბავს. თანამედროვე პროტესტანტული საბჭო, რელიგიური საბჭო მოიწვევს ლევიტელ მღვდელს, ესე იგი პასტორს და იცი რა, უნდა ირბინოს ამის ქეიფზე. იცი რა არის, რაც მაწყობს ის უნდა წაიკითხო, რაც არის და წადი აქედან. ძალიან მე პროტესტანტულ რელიგიური საბჭო გამოიწერს ეგრეთ წოდებულ ბრჭყალებში ლევიტელს, დიპლომიას. ხო და მე თუ აღარ მოიწონები გაგაგდებს. როგორ აგავს ხო აი მიქასთან რო ის ლევიტელია. ხომ არ გვეშლება? თუ არასწორი ანალოგიებია ჩემი მხრიდან, შეგიძლიათ გამისწოროთ და მოგისმინოთ. ხო. და აღარაფერს აღარ ვამბობ. საბჭოთა კავშირი, კი არა, აი ეს დღევანდელი საქართველოს სახელმწიფოს შემოთავაზებული ლევიტელი რო ყავთ მათ მთელი საპატრიარქო. მის სამსახურში არის და თუ არ მოეწონება სიქასაც გააძრობს. და მოკლავენ კიდევაც და დაულუქავენ კიდევაც და კრებსებსაც დაუტოვებენ. ამიტომ ამ საქართველოში ამ ლევიტელებმა ბრჭყალებში უნდა მთავრობის ქეიფზე უნდა წარმართონ რიტუალები. ხომ არის ეს ძალიან რეალური, აი გიჯდები რა, აი ღმერთი რო ავტორია, იცი რასაც წერს ეს ყველა დროის ყველა იმისთვის ქვეყნისთვის სამაგალითო და ჭკუის სასწაული სიტყვა, იმიტომ რომ გლობალური ჭკუის დამრიგებელი ღმერთია ყველასთვის. ერთი ადამიანი ჭკუას ვერ დაარიგებს ყველას, ეს დაარიგებს თავის ოჯახის წევრს. და ყოვლის მომცველი არ იქნება, მაგალითად ერთი სახელმწიფოს ჭკუის დარიგება თავი, ის შეიძლება არ აღმოჩნდეს დამრიგებელი სხვა სახელმწიფოსთვის. მაგრამ ღმერთი ნახეთ,. მაგიტომ არის უნივერსალური ღმერთის წერილი ყველა ადამიანისთვის, მაგრამ ხედავთ, ზოგ-ზოგიერთებმა ეს გადაამუშავეს, გადააკეთეს, რაღაცები ჩამოაშორეს, მიაწეპეს, მოაწეპეს, დაამატეს, გამოაკლეს. ზოგმა იგნორი გაუკეთა მთლიანად გადააგდო. ხო, არიან ხო? ერები, რომ საერთოდ ბიბლია მიუღებელია. აგრე ისრაელი, მთელი ტრაგედია იმაშია, რომ ისრაელი ერი ამ წიგნს არ იღებს. მთლიანად გადააგდო. რა არის ხო ამას დიდი ტრაგედია ხო? და რა დღისია მერე საწყალი ისრაელი დღეს. ნუ მე ვიცით ამის მომავალი ბიბლიაზე დაყრდნობთ ღმერთმა მომიყვა და იმიტომ ვიცი. აი ღმერთის მოყოლილი ამბავი, იგი იყურება წარსულში, იმიტომ რომ ის მარადიულად წყოში არის და მან უკეთესად იცის ვიდრე ჩვენ. ის მეუბნება რომ ისრაელი აღდგება ყველა იმ სივრცეებში, რომელიც მან მისცა თავიდან და ხელი მაგას გაფართოებაზე არ ეზრუნა. და მჯერა მაგისი. მაგრამ აი ეხლა რასაც განიცდის ისრაელი. კი არ იცის რის სიბრალეა ეს. ასევე დასავლეთი, რომელმაც ქრისტიანობა აიღო, როგორც გითხარით, ამერიკა იყო 1928 წელი, ეს მთიადი დეპრესიის პერიოდია ამერიკაში და ერთ-ერთი სტატია დაიწერა მაგ დროისთვის, რომელიც შემონახულია და რომელიც აგერ ვისაც აინტერესებს გაიცნობს მაგ პერიოდის ამერიკულ ცხოვრებას. ერთ-ერთი პიროვნება ლაპარაკობს, ქრისტიანი ქალდაგებელი, რომ ჩვენი ამერიკის ხსნა იმაში კი არ არის, რომ დავძლიოთ დეპრესია, რომ ეკონომიკა ავაღბნოთ, არა, ჩვენ დავიწყეთ ის, რითაც დავიწყეთო. წავიდა ის დრო, როცა დავიწყეთ ის დრო, როცა ოჯახის უფროსი ოთხშაბათობით შუა დღეზე სამუშაოს დაითხოვება და დაითხოვს თავს თუ გამოთავისუფლდება, მოვა სახლში დაიბანენ ცოლი, შვილები, დაჯდებიან ნურემზე და გზაჯვარედნენ სოფლის პატარა სადღაც ეკლესიის თეთრი დაჯდებიან და ღმერთს უსმენენ, ქადაგებელს უსმენენ, ღმერთი სიტყვა იესო ქრისტეს და ბიბლიას რომ სწავლობენ და შვილებს რომ გზიდნენ. აი ეს გვინდა რა დავაბრუნოთ, რომ ამერიკას ეშველოსო. თორე აი ეს რომ ეს იქნება ტექნიკა რაღაცა, ჩვენ დავიწყეთ ეგ. როგორ აქტუალურად ჟღერს დღეს ყველა ქვეყნისთვის ეგ. განსაკუთრებით დასავლეთი რომ რამდენ სწრაფახობს ამ ქრისტიანობაზე ევროპა და ალბათ 20-იანი წლების და 30-იანი წლების პასტორები ეხლა რო გავაცოდოთ, ალბათ გული გაუსკდებათ, რომ ამერიკაზე დაკანონდა ჰომოსექსუალიზმი, ევროპის ქვეყნებში დაკანონდა ამაზე ხმას არ იღებს ოფიციალური ეკლესიები. ხო, ეს კანონში აიყვანეთ, კანონის დონეზე, კაი, ცოდვა შეიძლება კანონის დონეზე ავიყვანოთ, ცოდვა შეიძლება გამართლებული იქნას კანონით და ამავე დროს მისაბაძი მაგალითი იყოს ბავშვებისთვის. აი ტრაგედია. ამას ახლა არ მოყვება მთელი არეულობა? არც არავინ არ გვითხრას, რომ ასე არ მოხდებაო. ასე რომ ამ წიგნში ბევრი რამეა გადმოცემული ღმერთის მიერ და აი ეს არის ნამდვილი ისტორია და ის ისტორია თქვენ რო კითხულობთ საქართველოზე ეს არაფერის მოცემი არ არის. აი ეს რომ მაგას კითხულობ და ისტორიის ფაკულტეტი დამთავრებული, რა ვიცი, საქართველოს, რა ვიცი, მოსახლეობის ნახევარზე მეტს. ზოგს დაუსწრებლად, ზოგს დასწრებლად, ზოგს თვითონ არის ისტორიკოსი, თვითმა ქვია ისტორიკოსი. მერე რა გეტყობათ? რომ საუცხოო ადამიანები ხართ. რაში გაინტერესებთ ახლა რომელი მეფე რას აკეთებდა საქართველოს მეფეები იყვნენ ძალიან ბევრი გაღრწნილი გათახსირებულები. აი თამარ მეფე კაი წაკლა იყო რო იცოდეთ. ჯერ ერთი ქმრები ხო იცვალა, ზოგი რუსი ყავდა, ზოგი ოსი ყავდა. არ დაუკლია გახარება სასქესო ორგანოებისა. და რა, იგივეს არ აკეთებდა რომელიმე თინა ხიდაშელი მან და თავდაცვის მინისტრი? რა, რა არის, არაფერია მზის ქვეშ ახალი. რა და თქვენ კი გააწმინდავეთ, ცოდვის გაწმინდავება ეს მაღალი ცოდვა არ არის? საქართველოს ამ სატრაციანომ ყველა წარსული ცოდვის ადამიანები წმინდანებად შემოგტენათ და ლოცულობთ თქვენ ცოდვა დაცემულ ადამიანებზე, რომელიც გააკერპეთ და ამ კერპთა ყონაცემულობას რა მოყვება, აგერ მსაჯულების წიგნშიც არის ჩაწერილი. არ გჯერათ ჩემო კარგებო და ჩემზე ნუ ბრაზობთ ეხლა ვუი რას ლაპარაკობს ეს არის ის არის რა. თქვენი მართლმადიდებლობით ვერამ ვერ გადარჩიებით, იცი რატომ? მართლმადიდებლობა არ იცით რა არის. ეს რომ არ არის ქრისტიანობა, ბევრმა არ იცის. შერეული არის ქრისტეს სახლი, ჩვენი მართლმადიდებლობა. აქვე არის ისტორია და მთლიანად ეს არის საქართველოს წარსული ისტორიის ქებადიდების გამპრევებელი რელიგია და ეს არის კერპი. და თქვენი მღვდლები იმ ლევიტელებს გავს, რომლებიც კარდაკარ დადიან სამუშაო მიმოყიდას სახლში რო ჩაუსახლ და კერძო მღვდელი რო ყავს მიხას, ხო? ეს მსაჯულების წიგნის ბოლო თავი რო გითხარით, მე-17 მე-18 მე-19 თავი, ხო? განსაკუთრებით მე-18 თავი. ხო, ნუ ეს ხუთი თავი მაინც თანამიმდევრულად მიყვება რა ამას იქ პოლიტიკური ანარქიით მთავრდება, მერე ეს ომი წავიდა და 400,000 კაცი უკვე დაირაზმა, ხო? და როგორი ახლა მცირერიცხოვან ამ ბენიამინის შტოს განადგურება ემუქრება. ფაქტურად 25,000 კაცი დაკარგა მან და უკვე გაქრობა გადაგვარება ემუქრებოდა, რომ ისევ არ ჩარეულიყვნენ ესენი და ერთ-ერთი ქალაქს რო დაეცნენ თავზე და განადგურეს ყველა ქალები, 400-მდე ქალი წამოიყვანეს გაუთხოვარი ქალები, ამათ მისცეს, იმიტომ რომ აღთქმა ქონდათ დადებული, ჩვენ არც ერთი ქალი არ მივათხოვოთ ამასო. აი როგორ აირია ისრაელის ცხოვრება, ეს ერი, რომელიც ხვდებით, აი მოსე რო აგერ როგორ ემშვიდობება თავის ახალთაობის ერს და ის რჩება გამოღმა ნაპირზე და იქით შეაცილებს ის უნდა ვინ ის თამადობით ქანაანის ტერიტორიაზე და რატომღაც ისინი აღარ გააფართოვებენ ტერიტორიას, მიცემულ ტერიტორიას და დაიწყება მთელი არეულობა მერე. ხო, თან 350 წელი არ არის პატარა დრო, რო არეულობა იყოს, მაგრამ ასევეა საქართველოს ისტორია მე-12 საუკუნის მერე. ხო, ჯერ კიდე არ ვიცით მე-12 საუკუნე რამდენად იყო საკეთილდღეო რაღაცა მმართველობა. მე არ ვიცი. აწერია იქ. თუნდაც რო დავეყრდნოთ ამას, მე-13 საუკუნიდან უკვე საქართველო გადაგვარების გზაზე დგას. და ეს არის სწორედ 400 წელი. თითქმის 400-500 წელი. აი, მსაჯულების პერიოდი, 350 წელი, 400 წელი. რა როგორ დაეცა და ეს არის გადმოცემული ამ წიგნში და მერე პატარა ჩანართი არის ოთხთავიანი წიგნისა მაგ პერიოდში რუთი შიმშილობაც. ოჯახი მიდის მოაბში. მტვრულად განწყობილი, სადაც არის შედარებული ეს თვითონ ეს ქვეყანა შედარებული ეს ადგილი ფეხის საბან რაღაცა ნიჟარას, ნაგავს, ურნას. აი იქ მიდიან ბეთლემი პურის ბეღელიდან, საქებარი პურის ბეღელიდან, ესე ქვია ბეთლემის იუდეას, ნოემინის ოჯახი. და 10 წლის შემდეგ უკან ბრუნდება. ქვრივი დაქვრივებული და იქიდან რძალი მოყვება რუთი. აი ეს მაგ პერიოდშია დაწერილი. და მერე ამ წიგნის მერე გადავდივართ მეფეთა პირველი წიგნი, რომელიც 31 თავიანი არის და მონარქია იწყება. ხო, და აგერ სამუელი პირველი წინასწარმეტყველი და მსაჯული, ბოლო მსაჯული, აგერ ხალხის რაღაცა მოთხოვნით ღმერთს მიმართავს, რომ ა ბატონო, კარგი, დაუნიშნოთ მეფე, მაგრამ გავაფრთხილოთ რა მოყვება ამას. და პირველი მონარქი საული. ხო, მას მოყვება დავითი, მერე სოლომონი. ეს არ გამოდგება ჭკუის სასწავლებლად, თუ ეს ძველი წიგნი ებრაელებისა? თქვენ გჯერათ ეგა? ებრაელების წიგნია მართლა ეგა? აბა რატო არ წერია იქ ებრაელების წიგნია და რატო წერია ეს, რომ ყველასთვის ეს არის სული წმინდით დაწერილი წიგნი ყველასთვის, როგორ გამოვიყენოთ? აი გვარიგებს, გვწვრთნის, გვამხელს, გვასწავლის, ხო? და ჩვენ გაზრდილი, მხილებული, ჭკუადარიგებული და რაღაცა ასევე რო ვლაპარაკობ, სხვას იგივეს გადავცემთ. ჯერ ჩვენში, მერე სხვაში. არ გვჯერა? ასე რომ მოთხოვნილებაში თუ არ გაგვიჩნდა ამისი, ჩვენ დაბადებული არა ვართ. და ჩვენ ისევ ლევიტელებს ვემსახურებით გადაგვარებულს, რომელიც სამსახურშია, სახელმწიფო სამსახურში და სახელმწიფოს ყავს დაქირავებული ისე, როგორც მიხამ დაიქირავა ლევიტელი მღვდელი, კარდაკარ რო დაწანწალობდა და სამუშაო თუ არა გაქვს, აგერ მოდი სახლში და გახარებული მიქა საკუთარი მღვდელი რო ყავს და კერპთაყვანისმცემელია, კერპებს ეთაყვანება ეს, მანამდე თავის შვილი იყო. გახსოვთ ეგ ადგილი? თუ გინდა წავიკითხოთ. მოდი ახლა შევეცადოთ ტექსტს მივაკითხოთ და წავიკითხოთ მსაჯულები. წიგნის წავიკითხოთ არ გვაწყენს. მეჩვიდემე თავი დავიწყოთ, მეჩვიდემე თავიდან. მსაჯულნი, მეჩვიდმეტე თავი. იყო კაცი ვინმე ეფრემის მთაში, სახელად მიქა იეჰუ. უთხრა დედას, შენ რომ 1100 ვერცხლი წაგიღეს, რომლის გამოც ჩემი თანდასწრებით წყევლა წარმოთქვი, ჩემთანაა ეს ვერცხლი, ჩემი აღებულია. თქვა დედამისმა, დაილოცო სუფლისგან ჩემი შვილი. დაუბრუნა დედას 1100 ვერცხლი. თქვა დედამისმა: ჩემი ხელით შემიძირავს ეს ვერცხლი უფლისთვის, ჩემი შვილის სახელზე ქანდაკისა და ჩამოსხმული კერპის გასაკეთებლად. აჰა, შენთვის დამიბრუნებია. როცა დაუბრუნა ვერცხლი დედამისს, აიღო დედამისმა 200 ვერცხლი, მიუტანა გადამდგნობელს ქანდაკი და ჩამოსხმული კერპი გააკეთებინა და იდგა ისინი მიქაიეჰუს სახლში. ჰქონდა ამ კაცს მიქას ღვთის სახლი. გააკეთა მან ეფოდი და თერაფიმი, აუსო ხელი თავის ერთ-ერთ ვაჟს და ჰყავდა იგი მღვდლად. იმ დროს ისრაელს მეფე არ ჰყავდა და ვისაც რა უნდოდა იმას სჩადიოდა. ცხოვრობდა ერთი ყმაწვილი იუდას ბეთლემში, იუდას ტომში. ლევიანი იყო და იქ მდგმურობდა. წავიდა ეს კაცი იუდას ბეთლემიდან, რომ სადმე მდგმურად დამდგარიყო, სადაც მოუხდებოდა და თავის გზით მიმავალი ეფრემის მთაში მიქას სახლს მოადგა. უთხრა მიქამ: საიდან მოდიხარ? მან მიუგო: ლევიანი ვარ. იუდას ბეთლემიდან დავდივარ, რომ სადმე მდგმურად დავდგე, სადაც მომიხდება. უთხრა მიქამ: დარჩი ჩემთან, გამიხდი მამად და მღვდლად. წლიურად 10 ვერცხლს მოგცემ, შესამოსელს და სარჩოსს. მივიდა ლევიანი და გადაწყვიტა ლევიანმა დარჩენილიყო ამ კაცთან და გახდა ყმაწვილი მისთვის, როგორც ერთი შვილთაგანი. აუსო ხელი მიქამ ლევიანს, გახდა ყმაწვილი კაცი მისი მღვდელი და ცხოვრობდა მიქას სახლში. თქვა მიქამ: ახლა კი ვიცი, სიკეთეს მომაგებს უფალი, რადგან ლევიანი მყავს მღვდლად. მსაჯულნი, 18 თავი. იმ ხანებში ისრაელს მეფე არ ჰყავდა. იმ ხანებში დანის ტომი თავის წილ ხდომილს დაეძებდა, რომ იქ დასახლებულიყო, რადგან ჯერ არ ხვდომოდა წილი ისრაელს ტომთა შორის. ხუთი კაცი გაგზავნეს დანიანებმა თავიანთი ტომიდან, ცორელები და ეშთაოლელები, მაგარი ვაჟკაცები, რომ მხარე დაევლოთ და დაეზვერათ. უთხრეს: წადით და მხარე დაზვერეთო. მივიდნენ ეფრემის მთაში მიქას სახლთან და ღამე იქ გაათიეს. მიქას სახლთან ყოფნისას ეცნოთ ყმაწვილი ლევიანის ხმა. შევიდნენ და ჰკითხეს: აქ ვინ მოგიყვანა? აქ რას აკეთებ? რა გინდა აქ? მიუგო: ასე და ასე მომირიგდა მიქა, დამიქირავა და მღვდლად დამიყენა. უთხრეს: ჰკითხე ღმერთს, გვინდა ვიცოდეთ, იღბლიანი იქნება თუ არა ჩვენი გზა, რომელსაც გავდივართ. უთხრა მღვდელმა: მშვიდობით ივლით, უფალი გიფარავთ თქვენს გზაზე, რომელსაც ადგახართ. წავიდა ეს ხუთი კაცი, მივიდა ლაიშში და ნახა, ცხოვრობს იქ ხალხი უზრუნველად, ციდონელთა წესის მიხედვით. წყნარი და უზრუნველი, ქვეყანაზე არავინ აწუხებს, არავინ ებატონება. ციდონელებისგან მოწყვეტილია და არა ხალხთან არა აქვს საქმე. მობრუნდნენ მოძმეებთან, ცორასა და ეშთაოლში. ჰკითხეს მოძმეებმა, რა ამბავი მოგაქვთ? მიუგეს: ავდგეთ და გავილაშქროთ მათზე, რადგან ვნახეთ, მათი მხარე და ძალიან კარგი იყო. თქვენ კი არაფერს ჰღონობთ. ნუღა დაბრკოლდებით, წადით და დაიმკვიდრეთ ის მხარე. მიხვალთ და უზრუნველ ხალხს წააწყდებით. გაშლილი მხარეა და ღმერთს თქვენთვის მოუწია იგი. ისეთი ადგილია, არაფერი რომ არ აკლია ქვეყანაზე. გაემართა იქიდან დანის ტომელთა ერთი ნაწილი, ცორელები და ეშთაოლელები, საომრად შეჭურვილი 600 კაცი. წავიდნენ და კირიეთ-იეყარიმში იუდაში დაბანაკდნენ. ამიტომ ეძახიან დღემდე იმ ადგილს დანის ბანაკს. იგი კირიეთ-იეყარიმის გადაღმაა. იქიდან ეფრემის მთაში ავიდნენ და მიქას სახლს მიადგნენ. იმ ხუთმა კაცმა ლაიშის მხარე რომ დაზვერა, უთხრა თანამოძმეებს: თუ იცით რომ ერთ-ერთი ამ სახლთაგან არის ეფოდი, თერაფიმი, ქანდაკი და ჩამოსხმული კერპი. ხოდა მოიფიქრეთ როგორ მოვიქცეთ. გაუხვიეს იქით და შევიდნენ ყმაწვილი ლევიანის სახლში, მიქას სახლში და მშვიდობით მოიკითხეს. 600 კაცი დანის ტომელი, საომრად შეჭურვილი, ჭიშკართან იდგა. ავიდა ის ხუთი კაცი მხარე რომ დაზვერა. შევიდა შიგნით, აიღო ქანდაკი, ეფოდი, თერაფიმი და ჩამოსხმული კერპი. მღვდელი ჭიშკართან იდგა, საომრად შეჭურვილი, 600 კაცის გვერდით. მიქას სახლში შევიდნენ ისინი და აიღეს ქანდაკი, ეფოდი, თერაფიმი და ჩამოსხმული კერპი. უთხრა მათ მღვდელმა, რას ჩადიხართ? მიუგეს, გაჩუმდი, პირზე ხელი აიფარე და წამოგვყევი. გაგვიხდი მამად და მღვდლად. რა გირჩევნია ერთი კაცის მღვდლობა თუ ისრაელის ტომის და მოდგმის მღვდლობა? გაუხარდა მღვდელს, აიღო ეფოდი, თერაფიმი, ქანდაკი და გაჰყვა ხალხს. გაბრუნდნენ ისინი და გზას გაუდგნენ. ქალები და ბავშვები, საქონელი და ტვირთი წინ გაუშვეს. გამოცილებულები იყვნენ მიქას სახლს, რომ შეიყარნენ მიქას კარის მეზობლები და უკან გამოუდგნენ დანიანებს. მიჰყვიროდნენ დანიანებს, მოიხედეს დანიანებმა და უთხრეს მიქას: რა მოგივიდა, რა გაყვირებს? უთხრა: მომტაცეთ ჩემი გაკეთებული ღმერთები, ჩემი მღვდელი და წახვედით. სხვა რაღა უნდა მომხდარიყო? როგორღა მეუბნებით რა მოგივიდაო? დანიანებმა უთხრეს: აღარ გავიგონოთ შენი ხმა, თორემ გამწარდება ზოგიერთი ჩვენგანი, გამოგენთებათ და დაღუპავ შენს თავსაც და შენიანებსაც. წავიდნენ დანიანები თავიანთი გზით. დაინახა მიქამ, რომ მასზე ძლიერები იყვნენ ისინი. გატრიალდა და შინ დაბრუნდა. წაიღეს მიქას ნაკეთობანი და მისი მღვდელიც თან წაიყვანეს. დაეცნენ ლაიშში წყნარ და უზრუნელ ხალხს. მახვილით მოსრეს და ცეცხლს მისცეს ქალაქი. არავინ აღმოჩნდა მისი მშველელი, რადგან ციდონისგან შორს იყო და არა ხალხთან არ ჰქონდა საქმე. ეს ქალაქი ვაკეზე მდებარეობდა, ბეთ-რეხობის ახლოს. ხელახლა ააშენეს ქალაქი, დასახლდნენ მასში. თავიანთი მამის, დანის, ისრაელის ძის სახელობაზე უწოდეს დანი. მანამდე კი ქალაქს ლაიში ერქვა. დაიდგეს ქანდაკი დანიანებმა. იმ მხარის გადასახლებამდე დანის ტომელთა მღვდლები იყვნენ იონათანი, ძე გერშომისა, მენაშის ძისა, თავად იგი და მისი შთამომავლები. ედგათ მიქას გაკეთებული ქანდაკი მთელი ის ხანი, სანამ ღვთის სახლი სილოამში იყო. ძალიან ძლიერი თავებია ეგ, რო იცოდეთ თანამედროვე იმით რო გავიაზროთ. ნახეთ, მღვდელი წამოიყვანეს ერთი ოჯახის მღვდელი კერპებით წამოიყვანეს ამეებმა დანის ტომმა მთლიანად და ნახეთ მთლიანად ეს ეწინააღმდეგება ეხლა იმას, რაც ახლა მე გეტყვი, წავიკითხოთ ეხლა ეს ორი მუხლი, მესამე მეოთხე თავი, გამოსვლის წიგნი მეოცე თავი. გამოსვლა, გადადი, გამოსვლა 20 3 4. გამოსვლა 20 3 4 მუხლები. არ იყოლიო სხვა ღმერთები ჩემს გარდა. არ გააკეთო კერპები და არც რაიმე ხატი იმისა, რაც მაღლა ცაშია, რაც დაბლა მიწაზეა, რაც წყალშია მიწის ქვემოთ. ხედავთ როგორ არის დარღვეული იქ რაც წავიკითხეთ ჩვენ და რამდენი დროა გასული. გაგრძელე მე-19. მსაჯულნი 19 თავი. იმ ხანებში, როცა ისრაელს მეფე არ ჰყავდა, ერთი ლევიანი მდგმურობდა ეფრემის მთის კალთაზე. ხარჭა მოიყვანა ცოლად იუდას ბეთლემიდან. გაშორდა მას ხარჭა, მამის სახლში წაუვიდა იუდას ბეთლემში და ოთხი თვე იქ იყო. ადგა მისი ქმარი და ჩააკითხა, რომ შემოერიგებინა და შინ დაებრუნებინა. მსახური ბიჭი და ორი ვირი ახლდა თან. ხარჭამ იგი მამის სახლში შეიწვია. დაინახა ის ყმაწვილი ქალის მამამ და გახარებული შეეგება. არ გაუშვა იგი სიმამრმა, ყმაწვილი ქალის მამამ და დარჩა იქ კაცი სამი დღე. ჭამდნენ, სვამდნენ და იქვე ათევდნენ ღამეს. მეოთხე დღეს დილაადრიანად ადგნენ. ადგა კაციც შინ წასასვლელად. უთხრა ყმაწვილი ქალის მამამ თავის სიძეს: ჯერ პური გატეხე, დანაყრდი და მერე წადი. დასხდნენ ერთად ორივენი, ჭამეს და სვეს. უთხრა კაცს ყმაწვილი ქალის მამამ: დარჩი ამაღამ და მოილხინოს შენმა გულმა. ადგა წასასვლელად, მაგრამ არ მოეშვა სიმამრი და იმ ღამითაც დარჩა კაცი. მეხუთე დღეს დილაადრიან ადგა წასასვლელად. უთხრა ყმაწვილი ქალის მამამ: ჯერ დანაყრდეთ, შეიცადეთ, ვიდრე დღე გადაიხრებოდეს. ჭამეს ორთავემ და სვეს. ადგა კაცი, რომ შინ წასულიყო თავის ხარჭასთან და მსახურ ბიჭთან ერთად. უთხრა სიმამრმა, ყმაწვილი ქალის მამამ: აჰა, დღე საღამოსკენ გადაიხარა. ამაღამაც დარჩით, დამდეთ ხათრი. დღე სადაცაა მიილევა. ეს ღამეც აქ გაითიე და მოილხინოს შენმა გულმა. დილით ადრიანად გაუდგებით გზას და მიხვალთ შინ. მაგრამ კაცმა აღარ ისურვა ღამით დარჩენა. ადგა და წავიდა. იარა იებუსამდე, ახლა რომ იერუსალიმია. მიჰყავდა წყვილი, კეხდადგმული ვირი და თავისი ხარჭა. იებუსს რომ მიადგნენ, კარგა შესაღამოებული იყო. უთხრა მსახურმა ბიჭმა თავის ბატონს: შევიდეთ იებუსეველთა ქალაქში და ღამე მანდ გავათიოთ. უთხრა ბატონმა: არა, ნუ შევალთ უცხო ქალაქში, სადაც ისრაელიანები არ სახლობენ. გიბყამდე მივიდეთ. უთხრა თავის მსახურ ბიჭს: რომელიმე სხვა ადგილამდე მივიდეთ, გიბყაში ან რამაში გავათიოთ ღამე. განაგრძეს გზა, იარეს და ბენიამინის გიბყის მახლობლად დაუღამდათ. გაუხვიეს, რომ გიბყაში შესულიყვნენ და ღამე იქ გაეთიათ. მივიდა და ქალაქის მოედანზე დაჯდა, მაგრამ არავინ შეიპატიჟა შინ ღამის გასათევად. აჰა, ერთი ბერი კაცი საღამო ხანს ბრუნდება სამუშაოდან, ყანიდან. ეფრემის მთაში იყო დაბადებული და გიბყაში ცხოვრობდა. იმ ადგილის მკვიდრნი კი ბენიამინიანები იყვნენ. გაიხედა და ქალაქის მოედანზე მგზავრი დაინახა. ჰკითხა ბერიკაცმა: საიდან მოსულ ხარ და საით მიდიხარ? მან მიუგო: იუდეს ბეთლემიდან ეფრემის მთაში მივდივართ. იქაურნი ვართ. სტუმრად ვიყავი იუდას ბეთლემში, ახლა კი უფლის სახლისკენ მიდევს გზა, მაგრამ არავინ შემიპატიჟა შინ. ჩალაც გვაქვს და საჭმელიც ჩვენი სახედრებისთვის. აგრეთვე პურ ღვინო ჩემთვისაც და ამ შენი მხევლისთვისაც და ამ მსახური ბიჭისთვისაც, რომელიც შენს მორჩილთ გვახლავს. არაფერი გვჭირდება. ბერიკაცმა უთხრა: მშვიდობა შენდა. ჩემზე იყოს, რაც გჭირდება, ოღონდ ქუჩაში ნუ გაათევ ღამეს. შინ შეიყვანა და სახედრებს საკვები დაუღარა, მათ კი ფეხი დაიბანეს, ჭამეს და სვეს. როცა გუნებაზე მოვიდნენ, აჰა, ქალაქის მცხოვრებნი, გარყვნილი ხალხი გარს შემოერტყნენ სახლს. კარზე აბრახუნებდნენ და ეუბნებოდნენ ბერიკაცს, სახლის პატრონს: გამოგვიყვანე შენ სახლში რომ კაცია მოსული, უნდა შევიცნოთო. გავიდა მათთან სახლის პატრონი და უთხრა: არა ძმებო, ნუ ჩაიდენთ ბოროტებას. ეს კაცი ჩემ სახლში სტუმრად შემოვიდა. ნუ ჩაიდენთ ამ უზნეობას. აჰა, გასათხოვარი ქალი მყავს შინ, ამ კაცსაც ხარჭა ახლავს. გამოგიყვანთ, დაიმორჩილეთ და უყავით, რაც გენებოთ. ამ კაცთან ნუ ჩაიდენთ ამ უზნეობას. მაგრამ მათ მისი გაგონებაც არ უნდოდათ. მაშინ ადგა კაცი და გამოუყვანა ქუჩაში თავისი ხარჭა. შეიცნეს იგი, მთელი ღამე დილამდე აუპატიურებდნენ მას და ცის კარზე გაუშვეს. წამოვიდა ქალი დილით, დაეცა იმ კაცის სახლის კართან, ვისთანაც მისი პატრონი იდგა და დილამდე ეგდო. ადგა დილით მისი პატრონი, გააღო სახლის კარი, გამოვიდა, რომ გზას გასდგომოდა და აჰა, კართან მისი ხარჭა აგდია, ზღურბლზე ხელებდაყრილი. უთხრა: ადექი წავიდეთო, მაგრამ პასუხი ვერ მიიღო. გადაჰკიდა სახედარს, ადგა და შინ წავიდა. შინ რომ მივიდა, აიღო თავისი ხარჭა, 12 ნაწილად ასო-ასო დაჭრა და დაგზავნა ისრაელის ყველა კუთხეში. ყოველი ამის მნახველი ამბობდა: მსგავსი არაფერი მომხდარა და არაფერი ნახულა ისრაელში იმ დღიდან მოკიდებული, რაც ისრაელიანები ეგვიპტიდან გამოვიდნენ დღევანდელ დღემდეო. ჩაუკვირდით, ითათბირეთ და თქვით. მსაჯულნი. თავი მეოცე. გამოვიდა მთელი ისრაელობა და შეიკრიბა საზოგადოება, როგორც ერთი კაცი. დანიდან ბეერშებამდე და გალაადის ქვეყანა უფლის წინაშე მიცპაში. გაემზადდნენ მთელი ერის თავკაცები და ისრაელის ყოველი ტომი საღვთო ერის შესაკრებელში, 400 კაცი მახვილის ამღები. შეიტყვეს ბენიამინიანებმა ისრაელიანთა მისვლა მიცპაში. თქვეს ისრაელიანებმა: გვითხარით, როგორ მოხდა ეს ბოროტება? უთხრა პასუხად ლევიანმა, მოკლული ქალის ქმარმა. ღამის გასათევად მივედი ბენიამინის გიბყაში, ჩემს ხარჭასთან ერთად. აღდგნენ გიბყელები ჩემზე, გარს შემოერტყნენ სახლს, საცა მე ვიდექი და მოკლას მიპირებდნენ. ხარჭა გამიუპატიურეს და მოკვდა იგი. წამოვასვენე ჩემი ხარჭა, ასო-ასო დავჭერი და ისრაელის ყველა წილმხვედრ მხარეს დავაგზავნე, რადგან ურჯულო და სამარცხვინო საქმე მოახდინეს ისრაელში. აჰა, ყველა მთელმა ისრაელობამ განიხილოს და აქვე გადაწყვიტოს ეს საქმე. ერთი კაცივით აღდგა მთელი ერი და თქვა: არც ერთი ჩვენთაგანი არ წავიდეს თავის კარავში, არავინ დაბრუნდეს შინ. აი, რა უნდა ვუყოთ დღეს გიბყას? წილისყრით უნდა გავილაშქროთ მასზე. ისრაელის თითოეულ ტომში 100-დან 10 კაცი შევარჩიოთ, 1000-დან 100. 10,000-დან 1000 და საგზალი მოვატანინოთ მათთვის, ვინც ბენიამინის გიბყაზე გაილაშქრებს, რათა დასაჯოს იგი სამარცხვინო საქმის გამო, რომელიც მოახდინა ისრაელში. ერთი კაცივით ერთ პირად შეიკრიბა ქალაქის წინააღმდეგ ყველა ისრაელიანი. გაგზავნეს კაცები ისრაელის ტომებმა ბენიამინის მთელს ტომში და შეუთვალეს: ეს რა ბოროტება მომხდარა თქვენში. ახლა მოგვეცით ის წამხდარი ხალხი გიბყაში რომ გყავთ. სიკვდილით დავსჯით მათ და აღმოვფხრავთ ბოროტებას ისრაელიდან. მაგრამ ბენიამინიანებმა არ შეისმინეს თავიანთ მოძმეთა, ისრაელიანთა სიტყვა. გიბყაში შეიკრიბნენ ბენიამინელები თავ-თავიანთი ქალაქებიდან, რათა ომი გაემართათ ისრაელიანებისთვის. აღირიცხა იმ დღეს ქალაქებიდან შემოკრებილი ბენიამინიანები, 26,000 კაცი მახვილი სამღები. მათ გარდა გიბყელთაგან 700 რჩეული ვაჟკაცი აღირიცხა. მთელი ამ ხალხიდან 700 რჩეული ვაჟკაცი ცაცია იყო. თითოეულ მათგანს ბეწვისთვის რომ ესროლა, შურდულით ქვა არა უცდებოდა. ისრაელიანები ბენიამინიანთა გამოკლებით 400,000 კაცი აღირიცხა, მახვილი სამღები, ყოველი მათგანი მეომარი იყო. ადგნენ და მივიდნენ ღვთის სახლში. ჰკითხეს ღმერთს ისრაელიანებმა: რომელი ჩვენგანი გავიდეს პირველი ბენიამინიანებთან საომრად? უთხრა უფალმა: პირველი იუდა გავიდეს. დილით ადგნენ ისრაელიანები და გიბყის მახლობლად დაბანაკდნენ. გამოვიდნენ ისრაელიანები ბენიამინიანებთან საომრად. დადგნენ საბრძოლოდ წყობით გიბყის ახლოს. გამოვიდნენ ბენიამინიანები გიბყიდან და გაანადგურეს 22,000 ისრაელიანი იმ დღეს. მაგრამ მხნეობა მოიკრიბა ისრაელის ერმა და კვლავ დადგა საბრძოლოდ წყობით იმ ადგილას, სადაც წინა დღით იდგა. წავიდნენ ისრაელიანები, საღამომდე ტიროდნენ უფლის წინაშე და ეკითხებოდნენ უფალს: ისევ გავიდე ჩემს ძმასთან ბენიამინთან საბრძოლველად? უფალმა უპასუხა: გაილაშქრეთ მასზე. კვლავ შემოადგნენ ისრაელიანები ბენიამინიანებს მეორე დღეს. გამოვიდა მათ წინააღმდეგ ბენიამინი გიბყიდან მეორე დღეს და კვლავ გაანადგურა ისრაელიანები 18,000 კაცი მახვილი სამღები. გაემართა მაშინ მთელი ისრაელიანობა, მთელი ერი, მივიდა ბეთლემში და შესტიროდა უფალს. იჯდა და საღამომდე მარხულობდა. აღსავლენ და სამადლობელ მსხვერპლს სწირავდა უფალს. ჰკითხეს ისრაელიანებმა უფალს: იმ ხანებში ღვთის აღთქმის კიდობანი იქ ესვენა. და ფინხასი, ძე ელეაზარისა, აარონის ძისა, იყო მის წინამდგომლად. ისევ გავიდე ჩემს ძმასთან ბენიამინთან საბრძოლველად? უთხრა უფალმა: გაილაშქრეთ, რადგან ხვალ ხელში ჩაგაგდებინებთ მას. ჩასაფრდა ისრაელი გიბყის ირგვლივ. გაილაშქრეს ისრაელიანებმა ბენიამინიანებზე მესამე დღეს და წინანდებურად საბრძოლო წყობით განლაგდნენ გიბყის წინ. გამოვიდნენ ბენიამინიანები ერის წინააღმდეგ და შორს გასცდნენ ქალაქს. იწყეს უწინდებურად ხალხის ხოცვა გზებზე, რომელთაგან ერთი ბეთლემში მიდის, მეორე კი გიბყაში ყანებზე და 30-მდე ისრაელიანი დახოცეს. თქვეს ბენიამინიანებმა: უწინდებურად ეცემიან ჩვენს წინაშე. ისრაელიანებმა კი თქვეს: უკუ ვიქცეთ მათგან და ქალაქიდან გზებზე გავიტყუოთ. ადგნენ ისრაელიანები თავ-თავიანთი ადგილებიდან და ბაალ-თამარში განლაგდნენ. ჩასაფრებული ისრაელიანებიც გამოვიდნენ თავ-თავიანთ ადგილებიდან გიბყის ველზე. მიადგა გიბყას მთელი ისრაელის 10,000 რჩეული ვაჟკაცი და სასტიკი ბრძოლა გაიმართა. მაგრამ ბენიამინიანებმა არ იცოდნენ, რომ უბედურება ელოდათ. დაამარცხა უფალმა ბენიამინი ისრაელიანთა წინაშე და იმ დღეს ისრაელიანებმა 25,100 კაცი გაანადგურეს ბენიამინიანთაგან, მახვილი სამღები. დაინახეს ბენიამინიანებმა, რომ დამარცხდნენ. ისრაელიანებმა ადგილი უტიეს ბენიამინიანებს, რადგან ჩასაფრებულთა იმედი ჰქონდათ მათი, ვინც გიბყის ახლოს ჩაასაფრეს. ჩასაფრებულები გაეჩქარდნენ გიბყისკენ, შეიჭრნენ და მახვილით მოსრეს მთელი ქალაქი. ისრაელიანებს ნიშანი ჰქონდათ ჩასაფრებულებთან დათქმული, ქალაქზე ავარდნილი დიდი კვამლი. დაიხიეს ბრძოლის ველიდან ისრაელიანებმა. ბენიამინი კი მუსრს ავლებდა ისრაელიანებს. გაწყვიტა 30-მდე კაცი. თქვა: ისევ ეცემიან ჩვენს წინაშე, როგორც ამასწინდელი ბრძოლის დროს. და სწორედ მაშინ აღიმართა ქალაქზე კვამლის წვეტი. მოიხედა ბენიამინმა და აჰა, ცაში მიდის მთელი ქალაქი. გამობრუნდნენ ისრაელიანები. ბენიამინი კი შედრკა, რადგან დაინახა, რომ უბედურება დაატყდა. გაექცნენ ისრაელიანებს უდაბნოს გზაზე, მაგრამ ლაშქარი ბრძოლით მისდევდა მათ და ქალაქებიდან გამოსულებს ხოცავდნენ გზადაგზა. შემოეჯარნენ ბენიამინს, მან უხანდეს დიეს და ჟლიტეს გიბყამდე, აღმოსავლეთით. დაეცა ბენიამინიანთაგან 18,000 კაცი, მაგარი ვაჟკაცები. გადარჩენილნი მიუბრუნდნენ და უდაბნოსკენ, რიმონის კლდისკენ გაიქცნენ. გზადაგზა კიდევ 5000 კაცი დახოცეს ისრაელიანებმა. გიდომამდე დიეს და კიდევ 2000 კაცი დახოცეს. მთლიანად კი იმ დღეს 25,000 ბენიამინი დაეცა, მახვილის ამღები. ყველა მათგანი მაგარი ვაჟკაცი იყო. გადარჩენილი 600 კაცი გაბრუნდა და უდაბნოში რიმონის კლდისკენ გაიქცა და იყვნენ იქ რიმონის კლდეებში ოთხი თვე. კვლავ მიუბრუნდნენ ისრაელიანები ბენიამინიანებს და მახვილით მოსრეს ქალაქში მყოფი ხალხიც და პირუტყვიც. ყველაფერი, რაც იქ დახვდათ და ყველა ქალაქი, რაც კი იყო, ცეცხლს მისცეს. მსაჯულთა 21 თავი. ფიცი დადეს ისრაელიანებმა მიცფაში და თქვეს: არც ერთმა ჩვენთაგანმა არ მიათხოვოს თავისი ასული ბენიამინიანს. მივიდა ხალხი ბეთლემში, საღამომდე ისხდნენ იქ ღვთის წინაშე, მაღალი ხმით მოთქვამდნენ და მწარედ ტიროდნენ. ამბობდნენ: უფალო, ისრაელის ღმერთო, რად მოხდა ისეთი რამ ისრაელში, რომ დღეს მთელი ერთი შტო გამოაკლდა ისრაელს? მეორე დღეს დილა ადრეან ადგა ის ხალხი, ააგო ის სამსხვერპლო და ახსავლენი და სამადლობელი მსხვერპლი მიიტანა. თქვეს ისრაელიანებმა: ვინც არ მოვა შესაკრებელში უფლის წინაშე ისრაელის შტოთაგან, რადგან დიდი წყევლა ჰქონდათ წარმოთქმული, სიკვდილით უნდა დასჯილიყო, ვინც არ გამოცხადდებოდა უფლის წინაშე მიცბაში. შეებრალათ ისრაელიანებს ბენიამინი, თავიანთი ძმა და თქვეს: მთელი ერთი შტო მოიკვეთა დღეს ისრაელიდან. რა ვქნათ, როგორ მოვიქცეთ დანარჩენებთან ცოლების თაობაზე? აკი უფალი დავიფიცეთ, რომ ჩვენს ასულებს არ გავათხოვებთო მათზე. თქვეს, ვინმე ხომ არ დარჩა მოუსვლელი ისრაელის შტოთაგან უფლის წინაშე მიცბაში? აჰა, თურმე არავინ იყო მოსული გალაადის იაბეშიდან უფლის წინაშე ბანაკში, შესაკრებელში. შეამოწმეს ხალხი და აჰა, არავინ იყო იქ გალაადის იაბეშიდან. გააგზავნა მათთან საზოგადოებამ 12,000 კაცი, მაგარი ვაჟკაცები. უბრძანა: წადით და დედაწულიანად მახვილით მოსრეთ გალაადის იაბეშის მკვიდრნი. ასე ქენით, ყოველი მამაკაცი და მამაკაცთან ნაწოლი ყოველი ქალი მოკალით. ნახეს გალაადის მკვიდრთა შორის მამაკაცის საწოლის უნახავი 400 ქალწული და მიიყვანეს ბანაკში, სილოამში, რომელიც ქანაანის მხარეშია. კაცები დაგზავნა მთელმა საზოგადოებამ, რომ მოლაპარაკებოდა რიმონის კლდეში მყოფ ბენიამინიანებს და ზავი გამოეცხადებინათ მათთვის. დაბრუნდნენ მაშინ ბენიამინიანები და მისცეს ისრაელიანებმა ქალები, რომლებიც ცოცხალი დატოვეს გალაადის იაბეშის ქალთაგან. მაგრამ არ შეხვდა ყველას. ნანობდა ხალხი ბენიამინის გამო, რომ დაანაკლისა უფალმა ისრაელი. თქვეს საზოგადოების უხუცესებმა: როგორ მოვიქცეთ დარჩენილებთან ცოლების თაობაზე, რადგან ქალები ამოუწყდნენ ბენიამინს. თქვეს, მემკვიდრეობა მიეცეს დარჩენილ ბენიამინიანებს, რომ შტო არ გაქრეს ისრაელიდან. მაგრამ ჩვენს ასულებს ვერ მივათხოვებდი, რადგან ფიცი დასდეს ისრაელიანებმა და თქვეს, წეული იყოს, ვინც ქალი მისცეს ბენიამინს. თქვეს, აჰა, ყოველ წელიწადს საუფლო დღესასწაული იმართება სილოამში, რომელიც ბეთელის ჩრდილოეთით, ბეთელ-შექემის გზით აღმოსავლეთით და ლებონის სამხრეთით მდებარეობს. უბრძანეს ბენიამინიანებს: წადით და ვენახებში ჩასაფრდით. თვალი გეჭიროთ და როცა საფერხულოდ გამოვლენ სილოამელი ქალიშვილები, თქვენც გამოდით. თითოეულმა თითო საცოლე გაიტაცეთ სილოამელ ქალიშვილთაგან და დაბრუნდით ბენიამინის მხარეში. როცა მათი მამები ან ძმები საჩივლელად მოვლენ ჩვენთან, ჩვენ ვეტყვით: მიუტევეთ, რადგან ძალით წაიყვანეს ქალები, როგორც ომის დროს ხდება. ნებით რომ მოგეცათ, დამნაშავენი იქნებოდით. ბენიამინიანები ასეც მოექცნენ. თითოეულმა თითო საცოლე გაიტაცა მეფერხულეთაგან და ითხოვეს. მერე წავიდნენ და დაბრუნდნენ თავიანთ წილხვდომილში, ააშენეს ქალაქები და ცხოვრობდნენ შიგ. მაშინ წავიდ-წამოვიდნენ იქიდან ისრაელიანები, თითოეული თავის შტოში და საგვარეულოში, ყველა თავის წილხვედრში დაბრუნდა იქიდან. იმ დროს მეფე არა ჰყავდა ისრაელს, ვისაც როგორ უნდოდა, ისე იქცეოდა. კითხვის პროცესში შეიძლება ისე არ აღექვა ხო სიუჟეტი და გაგიჭირდეს მოყოლა, მაგრამ მე აქ ცეტყვრად რომ თანამემდებულად როგორია სამივე ფაზა წარმოჩენილი მან და როცა რწმენას, ესე იგი ადამიანი უარყოფს ან ცვლის წარმართული რწმენით, იწყება მორალური დეგრადაცია და მაგას მოყვება ის პოლიტიკური ანარქია, რომელიც ბოლო თავში წაიკითხეთ. ეს არის საყოველთაო უნივერსალური ყველა სახელმწიფოსთვის ესეთი სიტყვები, რომლებმაც უნდა დააფიქროს ადამიანი და დღეს მსოფლიოში ყველა სახელმწიფოში ეგ პრობლემაა სხვადასხვა მასშტაბებით. ხო, მთლიანად. აი რატომ არის ეს უკვდავი წიგნი. აქ თუ იმას კითხულობთ თქვენ, რომ ისრაელი და ძალიან ცდებით ეს ხომ აგერ წერია, რომ ეს სახეები არის ჩვენ ჭკუის გასარიგებლად, სასწავლებლად სიმართლეში, ხო? ეს ამბავი მოთხრობილი არის ღმერთის მიერ, როცა ერთ კონკრეტულ ისტორიულ გარემოში, ისტორიულ პერსონაჟებს, ნამდვილ რეალურ პერსონაჟებს რა შეემთხვათ, როცა დაშორდნენ ღმერთის რწმენას და ნახეთ რას აკეთებენ კაცო, საკუთრად ყავთ მღვდლები. სახლიდან ხო წამოიყვანეს, მერე იქ წაიყვანეს, კერპები დადგეს, იქ დადგეს და სულიად დაავიწყდათ, ხო? რაც ითქვა მათი წინაპრების მიერ. ნახეთ, არავინ არაფერს არ სწავლობს. როცა ისტორია დადის უკვე ადამიანთა გადმოცემების მსგავსად და არა ღმერთის მსგავსად, ქვეყანა ირევა. ეს ისტორია ნამდვილი ღმერთის ისტორია არის. ამებმაც დაივიწყეს, იცი? დაივიწყეს რა დაუბარა ღმერთმა და ეს ლევიტელების როლი რა იყო? საღვთო წერილის გაცნობა მოსახლეობისათვის. საღვთო წერილის, აი რა რაც იყო, ესე იგი მოსეს ხუთწიგნეული. მოსეს სახელს რო უკავშირდებოდა და ესე უნდა აღეზრდათ. ნახეთ რას აკეთებს ლევიტელი. მიეყიდე ერთ ოჯახს, იმ ოჯახიდან წაართვეს ეს მღვდელიც. ახლა წაიყვანეს, მერე მისთვის სასურველ რაღაცეებს ეუბნება. წავიდეთ, კი, წადით, მე მას ვქნა და ერთმანეთს დაერია. აი ეს ოჯახი. ეს ხო ერთი იაკობის ოჯახის შვილები არიან, მათი შთამომავლები არიან და ვაი სირცხვილე რომ მოსეს შვილიშვილი არის კერპთაყვანისმცემელი მღვდელი, გამიგეთ, ლევიანი არ იყო მოსეც. ლევიდან, აი ეს ლევი მოგეხსენებათ იაკობის შვილია. აი რატომ არის წარმოსაჩენი მთელი ბიბლია რო იცოდეს კაცმა და როცა ეს თქვენ არ იცით და მარტო ახალი აღთქმის რომელღაც ფრაგმენტებს გიგანათზე გიკითხავთ, თქვენ ვერაფერს ვერ გაიგებთ რა სად არის სიმართლე და სად არის ტყუილი. ამიტომ არის კარგი რომ უკვე წავიდა ის დრო, როცა ღმერთი კარავის სახით მკვიდრობდა ისრაელ ერში. ხო, ეგ პროექტი მისი შექმნილი არის, როცა მოსეს გამოსვლის წიგნში დეტალურად აწვდის, აი კარავში სად როგორი უნდა იყოს იქ, ვთქვათ, განსაბანი ის არის რაღაცა, ხო, ჭურჭელი, ასევე არის შესაწირი, ასევე არის წმინდათა ადგილი. წელიწადში ერთხელ მღვდელმთავარი უნდა შესულიყო და იქ იყო ღვთის კიდობანი და აი ეს ღმერთის დიდება სწორედ ამ ქერუბიმების თავზე იყო. ესე იგი ეს იყო ადგილი შესახვედრი ერისა, ადამიანისა, ხალხს არ შეეძლო იქ შესვლა და ეს ცოდვები უნდა მიეტანათ, განსაწმენდელი და მკვიდრობდა ხალხში. წარმოიდგინეთ რა დონეზე დაეცნენ და ეხლა საჭირო კი აღარ არის ტაძარი და მღვდელი. ეხლა თითოეული ადამიანი არის გაწმინდავებული და თვითონ არის მღვდელი. ესე იგი გაწმენდილი და წმენდავს თავისი ოჯახის წევრებს. როგორ წმინდავს? სიტყვით. ღვთის სიტყვას ასწავლის. ესე იგი ტაძარი ჩვენი სხეული არის, მას მერე როცა სული წმინდა შემოვიდა აქ. მანამდე არ შეიძლებოდა. აქედან მნიშვნელობა აღარ აქვს იმას, რასაც დღეს ნახეთ, სახელმწიფო რელიგია აფინანსებს, მიისაკუთრა. საქართველომ ხომ ეს აი ქრისტიანობა მიისაკუთრა. ხო გავს ეგ პატარა მასშტაბში იმას, რაც წაიკითხეთ. აი ამიტომ რამოდენიმეჯერ გულდასმით წაიკითხეთ, გაანალიზეთ. ეს ხო ტესტია. აბა როგორ გინდა გაიგოთ თქვენ ეხლა სწორ თაყვანისცემას ეძლევით თუ არა? ამათაც ხო ეგონათ ეხლა აქ რაც წაიკითხეთ, რომ ნახე უნდოდათ მღვდელი წაიყვანეს, კერპები ააშენეს. თან კიდე როგორ იწყება მეჩვიდემე თავი? პული მოპარა დედას, მერე დაუბრუნდა, მერე იქიდან კერპები ჩამოახსა მიქამ. მერე აქ ქართულში სწორად ზუსტ რატომღაც რატო არ არის თარგმანი, არ ვიცი სწორედ ხო იცით რომ ეგ მღვდლის ლევიტელის შესაცნობად შევიდნენ, ესე იგი სექსუალური ჟინის დასაკმაყოფილად, ჰომოსექსუალიზმია სახელზე. და ის რომ ეუბნება რომ ჩემი მოკვლა უნდოდათო, ეს თარგმანი სწორი არ არის. მოკვლა კი არ უნდათ, შეცნობა უნდათ, შევიცნო ნიშნავს სექსუალურ კარში დავამყარო და მათ ქალები გადაუყარეს, განსაკუთრებით ხარჭად და მთელი ღამე აუპატიურებენ და მოკლეს. ხო მეორდება ის რაც სოდომ გომორში იყო ლოტის იმაში, ხო, ოჯახი რო შეუცვიდნენ. და იქ ანგელოზმა დააბრმავა ეს ხალხი. ხედავთ როგორ არის მარგალიტივით არის აწყობილი და თანდათან აი ესე ისტორიის ბორბალი როგორ ტრიალებს და თანდათან დეგრადაციაში მიდის. ერი რომელიც ესე იგი ერთი კაციდან ჩამოყალიბდა აბრაამიდან აღთქმა დაიდო და ამ ისტორიას მიყვებით ჩვენ მთელი 1000 წლის განმავლობაში ვიდრე აქამდე ხომ მოყოლებული 21 საუკუნე ძველი წელთაღ და ჩამოდივართ სად? აი ეს პერიოდი არის მე-13 საუკუნე ძველი წელთაღრიცხვი. რაღაც 700-800 წელია გასული. აბრაამს რო აღთქმა დაუდო და ვაი სირცხვილო რა დღეში არიან ეს ხალხი და მოსეს შვილიშვილი ესე იგი. კერპთა მცემელია რა. ესე იგი არ გადადის მემკვიდრეობით, ხედავთ ეგა. აი რატომ არის როცა არასწორია რწმენა? აი ესენი მორწმუნეები არიან, ეს უკვე ნახე, ეუბნებიან წავიდეთ საბრძოლველად იქ არა. <laughs> სად ბიჭო ღმერთი გეტყვის რომ ერთმანეთი დახოცეთო? ხო, ამათ რაც სიამოვნებს, იმას ეუბნება მღვდელი. შენ გინდა რომ ისინი დახოცეთ, ადით, იომეთ, <laughs> გაიგე და დაევრინენ ერთმანეთს და თითქმის ერთი შტო უკვე განადგურების პირაზეა და მერე აზზე მოვიდა ღმერთი ჩაერია ალბათ და აგერ აი აღთქმაც ჰქონდათ დადებული ქალები არ მივათხოვთო და აგერ იტაცებენ სხვის ქალებს. ნახე რა არეულობა, ნახეთ რა პოლიტიკური ანარქია არის მთლიანად ისრაელში. ახლა დანის ტომს რატომ მოუვიდა ის რომ საცხოვრებელი სივრცე აღარ ვიწრო არის და უნდა რომელიღაცა ის დაიპყროს და გააფართოვოს, რაც გააკეთა. იმიტომ რომ არ შეასრულა ეს ისუ ნავინის პერიოდის დროს რომ ღმერთმა რო უთხრა გააფართოვეთ ტერიტორია. არა, დაკმაყოფილდნენ, თვითკმაყოფილებას იმეცდნენ, თავი დაანებეს, გავიდა 400 წელი, გამრავდნენ და აღარ ყოფნით ის ფართობი. ახეთ რა პრობლემის წინაშე აღმოჩნდნენ? ხო, მაგარი წიგნია. აი ესეთი წაკითხული გქონდათ ეგ ვინმეს? აინტერესებს. ჩვენს გარდა, აქ კანადელებს აქ წაკ. გქონდათ ეგ ადგილი წაკითხული? არა, ხო? აბა ესე საიდან უნდა იცოდეთ რა ხდება? ნუ კარგი ახლა რამდენიმე როგორ შეიძლება ერთმა კაცმა მოგიყვეს ბიბლია? მე შეიძლება ყველაფერი მოგიყვეთ? მე რო წაიკითხავთ იმის გარკვეულ აქცენტებს და გაანალიზების ის შემიძლია რომ თეოლოგიურად. ესე იგი თეოლოგიურ რას ნიშნავს, იცი? აი ეს ტექსტის დალაგება სისტემატიური სახით, ამას ქვია თეოლოგია, განა ახალ რამეს კი არ დავწერ. დარწმუნებული ხართ რომ რწმენაში სწორად იქცევით? აი ამათაც ხო ეგ უნდათ. წაიკითხეთ ხალხნო, მანამდე პირველი 16 თავი ხო იცით რა არის? 13 მსაჯულის ისტორიაა. ესე იგი, სულ არის ეს 21 თავიანი წიგნი. ხომ? ეს წიგნი მოსდევს ისუ ნავინს. ისუ ნავინი 24 თავია. ისუ ნავინი, ესე იგი, გამოდის იმ წიგნიდან უკვე რომ დამთავრდა მეორე ჯულის კანონი. მოსე მერე მიდის და იწყება ქანანის ტერიტორიის აღება და ღმერთი ნახეთ რას აკეთებს, პირველ ქალაქს აიღებს ძალიან ესეთ მაღალ დონეზე ღმერთი ანგრევს იმ კედლებს იერიხონის აღება, ხო? სასწაულად. ეს თუ არ გჯერათ ისე და თუ ამას არ კითხულობთ, ის თქვენი რწმენა საქართველოში რო დაწანწალებთ, ძალიან ბევრი ქართველი რო დაწანწალებს და ძალიან ტრაბახობთ თქვენი მართლმადიდებლობებით, რაში გადგებათ მეთქი, ვერაფრით ვერ გავიგე. აი სეკულარების გასაგენად, რაში გადგებათ ისტორიის, აი გუბაზას რაში ადგება ისტორიის ცოდნა დღეს? გარდა იმისა, რომ რაღაცას დაიზეპირებს და გვიყვება. აი რაში გადგება ეგა პრაქტიკაში როგორ გამოიყენებ მაგას? რა იომებ ეხლა ცხენზე შეჯდები, რომელიმე იმას განდევნი მტერს, ოკუპირებულია საქართველო რუსეთის და მიდი აბა ეომე გუბას. მიდი ეომე. რა მინდა ეხლა მოგაქვთ აქ დიდგორი და აი დავით აღმაშენებელი. იმან თავის დროზე დაეცა თბილისს და გაათავისუფლა ხო 400 წლიანი ბატონობისაგან ხო არაბების ხელში რო იყო თბილისი. ჰე გუბაზას ეხლა ხო ისწავლე ის? მე რატო არ ახარ მამაცი? გამოგადგება ეხლა ისტორიის ცოდნა, წარსული გმირების, რომელიღაცა გმირები არის, რა ვიცი მე მეფეები ვინ აყავთ, რა ვიცი, გორგასლიდან დაწყებული, რამეში გადგებათ ეგა? გადგებათ რამეში, კაცო, ეს საქართველოს ისტორია, ვერაფრით ვერ გავიგე. რა უნდა ამის დასწავლას წავიკითხავ და დავიმახსოვრე, მერე დაგავიწყდება. თან ყველა ეს ინფორმაცია უკვე ინტერნეტშია შესული. ამიტომ რომ დაიკარგა ფუნქცია გუბაზის ეხლა ზის და ყვებას ისულელებს. ინტერნეტში უკვე გაცილებით უკეთესი და ძლიერი ინფორმაციებია სხვადასხვა ენაზე. ამის ბოდვები რაში მჭირდება კაცო? დრო დახვარჯო ამ დებილის მოსასმენად? არ წერია ყველანაირ ენაზე ვიკიპედია. არის პატივისცემა? არის უფროს უმცროსობა? მთელი ოჯახი ხო დაწანწალებთ მანდა და წმინდა ოჯახიც შეგვაწუხეთ. რაში გადგებათ მეთქი ეგ რა? იმიტომ რომ ისეთი რწმენაა მანდ აქ რო იყო აღწერილი ახლა. კერპები, მღვდლები, ბიჭო როგორ დაეცნენ, წარმოიდგინეთ რა. როგორ და ღმერთი მაინც რო არ ტოვებს ამას და თავისი ხალხი ყავს და წამოაყენებს. ლევიტელებმა რო უმტყუნა, მერე წარმოიდგინეთ მაგ ვინ წამოაყენა დააკვირდით. ლევიტელებს კი აღარ ელაპარაკება. მსაჯულები. წინასწარმეტყველები და ესენი ომობენ, შეითავსეს როგორც სამხედრო რაღაცა წინამძღოლობა, ასევე რელიგიურიც. ეს ღმერთის მიერ წამოყენებული 13 მსაჯული არის, ერთი ქალი არის. აი ეს ისტორია რატო უნდა წაიკითხოთ, იცით? იმის მერე, ისო ნავინის მერე რა დღის ჩავარდა ისრაელი ერი. ის 20 წელი მიდიოდა ათვისება ტერიტორიის და დაანებეს მერე თავი და იესო ნავინის მერე ხელმძღვანელი აღარ ყოლიათ. და რა გზაკვალი აერია ყველას. არ არის სწორი თაყვანისცემა, გაჩნდა კერპები. და ამას მერე ძალიან ძლიერი გაგრძელება აქვს, როცა სახელმწიფო ორად იყოფა და 10 ნახევარი შტო ჩრდილო სამეფოდ წოდებულა, ხა ისრაელი რო ქვია, ხო მოიხსენიებენ სინონიმური ცნებები ისრაელი, იუდა და ასე შემდეგ და ჩრდილოეთი და ისრაელი მთლიანად თაყვანისმცემელია 209 წლის განმავლობაში. და დაკარგა მან 722 წელს ძველი წელთაღრიცხვის სახელმწიფო. და გადმომდივართ აქ სამხრეთისკენ, რომელიც უკვე აღწერილია მეფეთა წიგნების ბოლო მეოთხე თავში, მეოთხე წიგნში. და პარალიპომენონის მეორე, პარალიპომენონი სრულიად ამას აქვს დათმობილი. სამხრეთ სამეფოს, იუდას. რატომ ასეთი დიდი ყურადღება? მესია, ხალხნო, მესია, ცოდვის გამომსყიდველი თუ არ მოვიდა, ჩვენი ისტორია ცოდვის ისტორია იქნება და გამოსავალი არ გვექნება. ხო, იესო ქრისტე რომ არ მოსულიყო და ეს ცხოვრება ესე გაგრძელებულიყო ცოდვა დაცემული პერიოდში, ეს ყველა ცოდვაში გარდაცვლილი ხალხი სამუდამოდ ყველა დაშორდებოდა ღმერთს. არავინ აღარ იქნებოდა მასთან. რომ არ მომხდარიყო გამოსყიდვა და გამომსყიდველის მოლოდინში გამომსყიდველის რწმენით გარდაცვლილი ხალხი, მოყოლებული ადამიანთან. ისინი მესიის მოლოდინის რწმენით გარდაიცვალენ, შესაბამისად დაბრუნდნენ ღმერთთან. აი გიფიქრეთ ამაზე, რომ არ მოსულიყო იესო ქრისტე. ეს ხო აბსურდი იქნებოდა. ვარ ცოდვად დაცემული, ყველა ცოდვილი ადამიანები ხონჩოლობთ, ვადგენთ ჩვენ წარმოდგენებს ღმერთზე, აი როგორც მანდარი. იქ ახლა თქვენ რაც წაიკითხეთ, ეს რწმენის ხალხი იყო. რო კითხეს იმ მღვდელს, მიხასთან რო იყო ლევიტელი, წავიდეთ იმასთან, ესო, კი, როგორ არა, წახვალთ იმას გააკეთებ. იმან რაც სიამოვნებდა, ის უთხრა. რა როგორ არ გაქვს ეს თქვენნაირ მღვდლებს, რასაც თქვენ გსიამოვნებს, იმ პასუხებს არ გაძლევთ. ღმერთთან ამათ კავშირი აქვთ? ღმერთთან კავშირი ან უშუალო უნდა იყოს, უშუალო, ცოცხალი, როგორც იყო ბიბლიის თანახმად აბრაამთან და ან მისი წერილი. უშუალო კავშირი არც ერთს არ გაქვთ. წერილი დავიწყებულია და როცა იძახით მორწმუნე ვართო, რა საყდრობა თქვენი რწმენა? აი რო წახვიდით ტაძარში, სანთელი რო ანთეთ, ეგ რწმენა არის ხალხნო? ხატი რო იყიდე მაღაზიაში, რო გაყიდეს სამღვდელოებამ, თვითონ შეთითხნეს, ფულებს აგროვებენ, სახლში რო დაკიდე. ბიჭო, რატო გონია რომ აყვავდება თქვენი ოჯახი? ესე არის გონათ მაგათაც? სატანა ხო დგას მაგის უკან. ამიტომ ბიბლიაში არის ჩვენი ცოდვის ისტორია და ჩვენი ცოდვილი ბუნების გამოსყიდვის ამბავი ისტორია, რომლის ავტორი ღმერთია და ამავე დროს სასიხარულო ის არის, რომ ადამიანს მოეხსნა ასე მძიმე რიტუალები, შესაწირავები, ცხოველების დაკვლა, ხო შეიძლება ახლა იგივე არა. და მთლიანად ღმერთი არის აბსოლუტურად ყველა ადგილზე თქვენთან და ტაძარის სხეული გამოცხადდა ტაძარად. და თუ გამოსყიდული არა ხარ, ტაძარი არ არის სხეული. და აი ამას აკეთებს საქართველო და არა მარტო საქართველო. თქვენ აშენებთ შენობებს, უწოდებთ, რომ ეს არის თითქოს იესო ქრისტეს სხეულის სახე, სიმბოლო და ვინ გითხრათ მერე ამდენი ტაძარი ააშენეთო? საიდან არის ეს? აი ვინ გითხრათ, რომ საქართველოში იყოს 2000-ზე მეტი ტაძარი და 7000 მღვდელი? ვინ გითხრათ ეგა? სადა კაცო ქრისტემ ხო გააუქმა ეგა?. აი რატომ ხართ გზაკვალარეული ქართველები, რომლებიც ამახინჯებთ რწმენას ისევე, როგორც ისრაელიერი ამახინჯებს ცოცხალი ღმერთის რწმენას და ასურათები. რწმენის გაუკომართებას მოყვება მორალური გადაგვარება და მორალურ გადაგვარებას მოყვება პოლიტიკური ანარქია. ბოლო თავი პოლიტიკური ანარქია იყო, ერთმანეთს დაემტაკნენ. აირია სიტუაციები. მერე ამ პერიოდის ერთ-ერთი ეს არის კიდე ოჯახის ისტორია ამ პერიოდში. ამ წიგნის მერე რუთი მოდის ოთხთავიანი. არანაკლებად საინტერესო. და ბოლო თავი, მეოთხე თავის ბოლო მუხლები არის გენეალოგია რა, დავითი იესო საიდან უნდა გამოვიდეს, ხო? ბოაზი, ობედი, იესე, დავითი. ეს გენეალოგია. რუთი. რუთი იყო უკვე ბოაზის მეუღლე. რუთი მოაბიტელი. უცნაურია, რომელი მოაბიტიდანაც, მოაბიტელი საერთოდ არ უნდა ღვთის სახლში არ უნდა დაიმკვიდროს ადგილი და როგორ აღმოჩნდა ეს ქალი ამ გენეალოგიაში? იმიტომ რომ ყველა ადამიანი ცოდვილი არის და ყველას გამომსყიდველია იესო ქრისტე. ეს არ არის ერთი ერის რაღაცა უპირატესობა და ერთი ერისთვის გამომსყიდველი. ხედავთ, ნელ-ნელა სატანამ როგორ შეაზიზღა ებრაელები, მერე სხვა ხალხს, ასევე ებრაელებს შეაზიზღა ცოცხალი ღმერთი და მთლიანად სამყაროში ვიმყოფებით უღმერთო სამყაროში. და გაგიკვირდებათ ახლა რაც ხდება? აი როგორ არის ბომბების ჩვენა ისრაელის ტერიტორიაზე. ისტორია გვასწავლის რაიმე ეს? არა კაცო, ცოდვად დაცემული ისტორიას რა აზრი აქვს? რათ მინდა მაგის სწავლა, როცა ცოდვილი ვარ? აი რათ მინდა ეხლა ცოდვის ისტორია შევწერ, როცა მე თვითონ ცოდვილი ვარ, იტყვის ადამიანი, რა ჯანდაბად მინდა? აი ისტორია ბიბლიისა მინდა. იმიტომ რომ ამას ღმერთი მიყვება და მეუბნება, რომ ცოდვილი ადამიანი ხარ და კონტროლზე უნდა აიყვანო ეს გარკვეულ დრომდე ქრისტემდე, შენ უნდა მიმითითებით ცხოვრობდე, რომ დაგვისახა ქრისტეს მოსვლამდე და აი ქრისტეს მოსვლის შემდეგ იმ მითითებებით უნდა ვიცხოვროთ, რომელიც განაწესა იესო ქრისტემ ახალი აღთქმის სახით. ვინმე ცხოვრობს? სამაგროდ შექმნეს თავიანთი რელიგიები. აგერ დასავლეთმა თავისი რელიგია სახელმწიფო. საქართველოა და აგერ რაღა ლევიტელი მიხასთან და რაღა სახელმწიფოში ეს გაფართოებული სამღვდელოება. და რაც სახელმწიფოს უნდა, იმას აცხადებს ეს სამღვდელოება. თქვენ რაც გაგიხარდებათ, იმას გეუნებათ, იმ კითხავით, წინდაწინ რო იცით რა გსიამოვნებთ და ისე რო გიმკითხავებთ, გავიგეთ, ოი შესრულდა. აი რა არის ესე რა და ვარსკვლავების რო შეხედავ, ჩვენი ბედს თურმე ვარსკვლავები წყვეტავს ქმნილებანი. ნახეთ საქართველოში როგორ არის ყველაფერი გაბატონებული გარდა იესო ქრისტეს სიყვარულისა. აი ასტროლოგია ხო ყოველ კვირას არის თქვენთან გამოდის დეფექტიანი და გეუბნებათ რომ არის რაღაცა რა დღეში არიან. რამდენი სისულელეებია ხალხნო, გაგიჟდებით ტიკტოკში, გაგიჟდებით ნო. აი წარმართობის გამოვლენა საქართველოში რა დონეზეა. მაგას დამაჯერებთ, რომ ქვეყანა წარმართობით დიდხანს იარსებებს, მით უმეტეს ესეთი პატარა ქვეყანა. მაშინ ეს წიგნი ტყვება, მეტყვება ღმერთი არ? ნახეთ რა მაგარი თავებია რა. ამას უნდა გულის ყურით წაკითხვა, გააზრება, პარალელებზე დაყრდნობით და უნდა იცოდეთ პიროვნებები, ხო? ტერიტორია რუკა უნდა დადოთ, ნახოთ რომელია ხო არის ისრაელი როგორ არის, ხო ესე არის რა, წაგრძელებული ჩრდილო სამხრეთი, სად და თვალსაჩინოებაც აფართოებს ჩვენ ჰორიზონტს ამ საკითხში, შემეცნების საკითხში. აბა თქვენ მორწმუნედ რო თვლით თავს, რატო იმშვიდებთ თავს? რანაირი რწმენა გაქვთ მე ვერ გავიგე ახლა. ხატები მოჭედეთ ეს რაღაცა კედელი. ჯვრები ჩამოიკიდეთ რა, ქუდზე ჯვარი გახატიეთ, დროშაზე ჯვარია. ჯვრების ტყე აღმართეთ. აგერ პარლამენტის წინ რაღაცა რკინა დაარჭეთ და რა დიდი მორწმუნე ხართ ამითი? რკინამ უნდა დაგვაჯეროს რომ მორწმუნე ვარ? რკინა მეუნება რომ მე მორწმუნე ვარ? ან თუ რკინას მე ჩამოვიკიდებ, მე აღმიქვამთ როგორც მორწმუნე ადამიანს? აი ეგ არის მან და კერპთაყვანისმცემლობა, ეგ არის ყველაფერს აღმერთებთ თქვენ გარდა სიტყვის რეალობისა, რომელიც ბიბლიაშია და ცოცხალ ღმერთს ყველა ისე ექცევა, როგორც აგერ ლევიტელები, როგორ გადაგვარდნენ ისე რა. აი რატომ თანდათან რო ვითარდება ეს და შიგადაშიგ რო უკვე გამოფხიზლდება მეფეები, რომელიც მოწოდებულია უკვე ეს მეფეთა წიგნებიდან, სამხრეთ სამეფოში იყო 20 მეფიდან, არა უშუალოდ 10, მაგრამ საუკეთესო 5 იყო. ჩრდილო სამეფოდან 19, 20-დან არც ერთი, აი ყველა წარმართი იყო. და აგერ მოვიდა ქრისტე, მადლობა მას, ეგ ისტორია, საერთოდ ბიბლია ქრისტეს მოსulis ისტორიაა და ამას როგორ უშლის სატანა ხელს, ამას უყურებ და ადამიანები, რომელიც სატანისტები არიან და მორწმუნეები არიან. ამათი ისტორიაა ბიბლიაში და ჩვენი ისტორიაა. მოვიდა იესო, წავიკი, აი რა, რატო არის ეს ისტორია კარგი? რაში მჭირდება მე ბიბლია? სწორი წარმოდგენა რწმენაზე, ამის შედეგად მორალურად არ გადავგვარდები და პოლიტიკური ანარქიაც არ მექნება ოჯახში. პატარა გაგებით, ჩვენ ხომ პოლიტიკოსები ვართ, სახელმწიფო გვაქვს სახლში და ოჯახში ანარქია არ მექნება. არ ვიქნებით გადაკიდებული ცოლ-ქმარ შვილები ერთმანეთზე. არ იქნება ძალაუფლებისთვის ბრძოლა. და მერე ეს გააფართოვეთ სახელმწიფო დონეზე. სწორი ერთს დამოკიდებულება ღმერთთან და სწორი არის მორალი, მორალი სწორი არის, პოლიტიკური ანარქია გამორიცხულია, პოლიტიკური კეთილშობილება არის და ცხოვრება გვჭირდება ჩვენ. გვჭირდება პოლიტიკა არის მართვის ხელოვნება. ღმერთთან კავშირს რო ვწყვიტავთ ჩვენ, ან ღმერთის ადგილზე ჩვენ ცრუ ღმერთს ვათაყვანებთ, მორალი გადაგვარდება საქართველოში. მორალი გადაგვარებული არ არის? აი გადაგვარებული, გაღრწნილი მორალი არ არის? არ არის ესეთი ოჯახები, აი სავსე და სახელმწიფო სათევეში გადაგვარებული მორალგაღრწნილი ხალხი არ არის თანამდებობაზე? სამღვდელოებაში არ არიან ჰომოსექსუალისტი მღვდლები? თუ მარტო ის უნდათ შეემეცნათ ის თუ ვთქვათ კავშირი დაემყარებინათ იმ ოჯახში იმ კაცს, ვინც შევიდა იქ, ხო გახსოვთ? ან ლოტის რო შეუვარდნენ, აპირებდნენ ხომ შეეცნოთ ის კაცი და ქალიც კი არ უნდათ. არ არის საქართველოში ესეთი მღვდლები? და დიდხანს იქნება ნორმალურად ქვეყანა? მერე პოლიტიკური ანარქია არ არის საქართველოში? არ არიან ერთმანეთს რო გადაკიდებულები არიან პარტიები. მანდ მაინც ახლა ხო არ აიღებენ ქვებს, შურდულებს და ერთმანეთს დაერევიან, ხო? სხვათა შორის რა მაგრა ისროდნენ ქვას შურდულით, იცი? თმის ღერსაც არ ტყამდნენო რა. და წარმოიდგინეთ, ახლა ერთ-ერთი ლიბერალი თეოლოგი რო იძახდა, რა იცი რაო, დავითი ვერ დაამარცხებდა ქვით გოლიათს ერთი ქვითო, ამიტომ ხუთი ქვა იმიტომ წაიღო, თუ აცდენდა ერთს მეორეს, აი რა უტვინო უნდა იყოს კაცი. ესე იგი ბიბლიის არ ვცოდნე, რომ რა მარტივი ჭეშმარიტება ამ უტვინომ თან ლიბერალი თეოლოგია და ამ სისულელეს იძახის. თუ ისეც ვერ გაუგია, ხუთი ქვა იმიტომ აიღო მან, რომ ოთხი შვილი ყავდა იმას, ოთხი შვილი და თუ მოკლავდა მამას, ისინიც ხომ შურს იძიებდნენ. და აკი ამ ოთხივე შვილს მერე კლავს დავითი. ასე რომ დავითმა ერთი ქვით მოკლა გოლიათი, რა ზუსტად უნდა ისროლო შუბლი გაუხრიტო რა ქვით. შურდული ლაგატკას რაგატკას რო ეძახის რო შურდული ხო იცით? და ხედავთ მემარცხენეები რამდენ შვიდა რა ზუსტად ისროდნენ შურდულს, რა იარაღი, როგორ ხმარობდნენ ამ შურდულს ქვას. რო ქვას რო ჩადებ გაისროლ ამას და რო ძლიერი იმით შუბლში რომ მოკლე გაგიხრიტავს ამ შუბლს რა. ახლა ჩვენი ლიბერალური მიდგომით თუ ყველა ადგილი ესე გადმოვთარგმნეთ, ამას ქვია გაუკუღმართება რწმენისა და ამას მოყვება მორალური გადაგვარებაც და პოლიტიკური ანარქიაც როგორც სახლში, ისე სახელმწიფოში.